ფილოსოფოსებისთვის გამოვყენოთ მარკერების მეთოდი. აი, თუნდაც ჩვენ მართალია დავეცადით გადათვლებისა ფილოსოფოსებისა და გადათვლების მკვლევარების გააზრებებს და ეს გავაკეთეთ როგორ? გამოვიყენეთ მარკირების მეთოდი. ინდივიდუალური. დღეს ათენაში ჩატარდა დემოკრატიული მოქალაქეობის სწავლების შესახებ ტრენინგი, რომელსაც ახორციელებს პროგრამა მომავლის თაობა და ეს ტრენინგი მიმართულია იმისათვის, რომ სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხი სკოლებში გაუმჯობესდეს, პედაგოგები გადამზადდნენ და შესაბამისად ეს ცოდნა და გამოცდილება მიიტანონ მოსწავლეებამდე, რათა მათ შეძლონ თეორიული ნაწილის პრაქტიკაში გამოტანა, რეალიზება, ინიციატივების განხორციელება საზოგადოებრივი სკოლის თუთების სასიკეთოდ და დღეს ჩვენს ტრენინგში მონაწილეობას იღებს სამეგრელოს რაიონის შემდეგი წარმომადგენლები ზუგდიდიდან, წალენჯიხიდან, ჩოროწყუდან, ფოთიდან და ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი და სასარგებლო იქნება მათთვის ეს ტრენინგი.